მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, თქვენ წინაშეა სპორტული ტოქ-შოუ 45 წუთი ალეკო კაკაურიძესთან ერთად მეორე გადაცემა. დღეს ჩვენ ალბათ სხვანაირად ვერ მოვიქცეოდით და უფლებაც არ ქონდა რომ ეს გადაცემა კალათბურთისთვის არ მიგვეძღვნა. რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო გადაცემის მინორულ ნოტაზე დაწყება, თუმცა ცხოვრება თავისას ითხოვს, ცხოვრებას თავისი მიაქვს და ეს აუცილებლად მოგვიწევს. Mamba out ეს იყო სლოგანი, რომელმაც მთელი მსოფლიო მოიცვა. ჩვენ შორის აღარ არის კობი ბრაიანტი, თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი კალათბურთელი, რომლის წასვლამაც მთელი მსოფლიოს გული ატკიდა. კალათბურთელი, რომელმაც ეპოქა შექმნა სპორტის ამ სახეობაში, კალათბურთელი, რომელიც ალბათ იყო ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო კალათბურთელი, თუმცა მე ვთვლი რომ მისი შეფასება როგორც მხოლოდ და მხოლოდ კალათბურთელის ამ შემთხვევაში ჩვენ არ გამოგვადგება თუნდაც იმიტომ რომ თავისი მასშტაბებით კობი არ იყო მხოლოდ კალათბურთელი. ის სპორტის ამსახეობის ელჩი გახლდათ მთელ მსოფლიოში. კობი ბრაიანტის უდრო გარდაცვალება არის ის ალბათ რაც კიდევ უფრო გაამთლიანებს მთელ საკალათბურთო სამყაროს, რაც კიდევ უფრო შეკრულს გახდის მათ. ჩვენ კი მივხვდით კიდევ ერთხელ რომ ცხოვრება მხოლოდ ერთი წამია და მეტი არაფერი. კობიმ ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება მოასწრო, მას ბევრი გასაკეთებელიც დარჩა. ის დიდი ტრაგედია, რომელიც მის ოჯახს დაატყდა, თან მოგესალმებათ რომ მისი შვილიც ვერ დაიცვალა ამავე კატასტროფაში, ალბათ წარუშლელ კვალად დარჩება თითოეული მსოფლიოს სპორტსმენის, მოქალაქის, ადამიანის გულში, რადგან კობი ბრაიანტი იყო ის ფიგურა, რომელიც იმსახურებს ნამდვილად ყველას უდიდეს პატივისცემას. სიმბოლურია, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა სწორედ ეძღვნება კალათბურთს. ზესტაფონურ კალათბურთში დიდი ძვრებია, ორი უაღრესად მნიშვნელოვანი სასიამოვნო ინფორმაცია გვაქვს ჩვენი ტელემაყურებლებისთვის. პირველი ეს არის ის, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იქნება U18 გუნდის ჩამოყალიბება ზესტაფონში, რომელიც იასპარეზებს საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ბ-ლიგაში. ეს არის უპრეცედენტო ფაქტი. მეორე მთავარი თემა გახლავთ, რომელსაც ასევე შევეხებთ ჩვენს გადაცემაში, საკალათბურთო კლუბი ზესტაფონი, რომელიც მომავალ სეზონში სულ მალე იასპარეზებს საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ბ-ლიგაში, ოღონდ აქ საუბარია პროფესიონალურ კალათბურთზე. ეს არის გამარტავ კიდევ რომ ბ-ლიგა არის, ეს არის უმაღლესი ლიგის ქვედა ლიგა და ჩვენი გუნდი იბრძოლებს იმისთვის, რომ მოიპოვოს უძლიერესთა შორის ასპარეზობის პატივი. დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ყველასათვის ცნობილი პიროვნება, ყველასათვის საყვარელი ექიმი კოტე ბოჭორიშვილი, რომელიც კალათბურთის უდიდესი მოყვარულია, ის თავად გახდათ კალათბურთელი. სწორედ მისი მეოხებით, მისი ჩანაფიქრი იყო მე ვიცი წლების განმავლობაში მოხდა ის, რომ ზესტაფონში ჩამოყალიბდა U18 წლამდელთა გუნდი, 18 წლამდელ კალათბურთელთა გუნდი, რომელიც ჩემი დიდი რწმენით მაღალ მიზნებს შეეჭიდება და რაც მთავარია გაუძლებს დროს და ეს არ იქნება ერთწლიანი წამოწყება. ასევე ვისაუბრებთ საკალათბურთო კლუბი ზესტაფონის თაობაზე. ჩვენ სტუმარს წარდგენა ნაკლებად სჭირდება და ალბათ უჯობესია სიტყვა მას გადავცეთ. მოგესალმებით ბატონო კოტე, დღეს ჩვენი გადაცემა ეძღვნება ზესტაფონში ახალი საკალათბურთო გუნდის ჩამოყალიბებას, რომელიც გულშემატკივრებში რა თქმა უნდა დიდ ინტერესს იწვევს. თუმცა მე არ შემიძლია ჩვენი გადაცემის დასაწყისში არ ვისაუბროთ კობი ბრაიანტზე. ეს იქნება კალათბურთს უპატივცემულობა. საყოველთაო შეფასებით დამთავრდა ერთი დიდი ეპოქა, ასე ვთქვათ სლოგანი Mamba out დღეს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალურია მსოფლიოში. თქვენთვის რას წარმოადგენდა კობი ბრაიანტი და რა შეგიძლია თქვათ ამ ლეგენდარულ კალათბურთელზე? ძალიან სამწუხაროა ეს ამბავი, რა თქმა უნდა. ალბათ მაიკლ ჯორდანის შემდეგ თაობაში კი არა და მე ვფიქრობ საერთოდ მსოფლიო კალათბურთში ამ კალათბურთელს მიუძღვის უდიდესი წვლილი, ვინაიდან მან სრულიად სხვა სიმაღლეზე აიყვანა კალათბურთი. ალბათ მე ვიტყოდი რომ მას
ძალიან ადრე მოუწია, ძალიან ადრე 40 წლის ასაკში ცხოვრების დატოვება, ქონდა უამრავი გეგმა და მისი სიტყვებით ამაზე მეტყველებს, რომ ის 20 წელიწადი, რომელიც მან გაატარა, არ უნდა ყოფილიყო საუკეთესო მის ცხოვრებაში, მას ქონდა უამრავი გეგმა, უამრავი მომავალი და განსაკუთრებით მისი შვილის სიკვდილიც ეს ძალიან დიდი ტრაგედიაა. თუმცა როგორც ამბობენ, ალბათ რაღაც წინასწარმეტყველებაც არსებობს ამ ქვეყანაზე, რომელიღაც ბლოგერს 2012 წელს დაუდია, რომ მან თქვა, რომ მხოლოდ და მხოლოდ გარდაიცვლება მხოლოდ და მხოლოდ ვერტმფრენით ავარიისას. ძალიან სამწუხაროა ის, რომ კობი ბრაიანტის წასვლა ძალიან დააგდება კალათბურთს, საუბარია იმაზე, რომ ესეთი კალათბურთის დამფუძნებელი, განვითარებელი კალათბურთელები ძალიან ბევრი უნდა იყოს ამ ქვეყანაზე და მე ვფიქრობ, სპორტისათვის თავდადებული პიროვნება იყო ეს ადამიანი და ნათელი დაადგეს მის ხსოვნას. რა თქმა უნდა, ჩვენ გვერდს ვერაულებთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემას. ჩვენ სოციალური ქსელის მეშვეობით უკვე ვიცით ამის შესახებ და მინდა ჩვენი ტელეეკრანიდანაც ვამცნო გულშემატკივარს ის მეტად სასიამოვნო სიახლე, რომელიც გულისხმობს ზესტაფონში 18 წლამდე კალათბურთელთა გუნდის ჩამოყალიბებას. მე ვიცი, რომ ამ უაღრესად კარგი წამოწყების სათავეში ბრძანდებოდით თქვენ, ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი ბრძანდებით ამ წამოწყების და მე მინდა რომ ჩვენ მაყურებელს ეტაპობრივად ჩვენ მოუყვეთ თუ როგორ მივედით აქამდე, რა პერსპექტივები გვაქვს და ასე შემდეგ. პირველი კითხვა ასეთი მექნება, როგორ მიხვედით აქამდე, რა თქმა უნდა, ყველა იდეას სჭირდება ჯერ მოფიქრება, მერე განხორციელებისთვის მუშაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ დაგებადათ ამ გუნდის ჩამოყალიბების იდეა? მადლობა ამ შეკითხვისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა იყო მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე. ჯერ კიდევ ბავშვობაში, როდესაც ვიყავი დაკავებული, ფეხბურთითაც ვიყავი თავისთავად ცხადია დაკავებული კალათბურთით. ჩემი ათგანსვენებული მასწავლებელი ბატონი ფრიდონ მოდებაძე, როდესაც წაგვიყვანდა ხოლმე შეჯიბრებაზე სხვადასხვა ქალაქებში, ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერება. განსაკუთრებით მას შემდეგ, როდესაც ჩვენი პატარა დარბაზიდან გადავდიოდით დიდ დარბაზში, აი გეფიცებით ეს შეგრძნება არის რაღაც საოცარი და ბავშვობის შეგრძნება მაგ დღესაც და მინდოდა რომ ბავშვების აი ამ კალათბურთელების ჩემი შვილი თამაშობს და ერთ-ერთი ლიდერია, ასე ვთქვათ, ამ გუნდის 2002-იანები და ზემოთ. ჩვენ ყავდა 2001-იანები, 2002-იანები ძალიან კარგი გუნდი, მაგრამ სამწუხაროდ მაშინ ვერ მოხერხდა საქართველოს ჩემპიონატზე მონაწილეობის მიღება. მეც და ჩემს შემდგომ თაობასაც საქართველოს ჩემპიონატზე მონაწილეობა მიღებული არ აქვს. ამიტომ ვიფიქრე, რომ რაღაცნაირად გამეკეთებია ისეთი რამე, რომელიც ბავშვებს ზესტაფონში მიცემდა კალათბურთის პოპულარიზაციის, ასე ვთქვათ, მიდრეკილებას კალათბურთისაკენ. მე მაინც მგონია, რომ ჩვენ ცხოვრებაში დღეს იმდენად მნიშვნელოვანია სპორტი და განსაკუთრებით კალათბურთი, რომ ერთი ბავშვიც რო წავგლიჯოთ ქუჩას, კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, ქუჩას სხვა საკითხია, მაგრამ უბრალოდ ვამბობ, რომ სპორტისადკენ მიდრეკილი რომ იყოს და ასე ვთქვათ, მაღალი გამთამაშებლები, ცენტრები და ასე შემდეგ რომ მოვძებნოთ და სპორტს ვაზიაროთ, იქნება ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, ეს ნაბიჯი გუნდის შექმნა იმ პატარა ბავშვებისათვის მაგალითი იქნება, რომ მათ ითამაშონ კალათბურთი. ეხლა ჩემი ასე ვთქვათ, ეს რა თქმა უნდა აზრი გაუზიარა ჩემს მეგობარს ბატონ მახარეს ამხარაძეს, რომელიც არის მომავლის ბიზნეს სკოლის დირექტორი, დამფუძნებელი უბრალოდ და მის მეუღლეს, რომელიც არის ნინო გაბრიჯიძე, რომელიც არის დირექტორი და მათ აიტაცეს ეს, რომ მათი სახელით, სკოლის სახელით გვინდოდა გამოსვლა და მათ ძალიან გაიზიარეს ეს ყველაფერი და ასე ვთქვათ, ერთობლივი ქმედებები დავრეგისტრირდით საქართველოს ჩემპიონატის U18 B ლიგაში. ძალიან კარგი. კოტე, ჩვენ აუცილებლად შევეხებით იმ ლიგას, სადაც გუნდმა უნდა ითამაშოს სელექციას და სხვა და სხვა. მე მაინტერესებს უბრალოდ მანამდე ამას ერთი შეკითხვა მექნება ასეთი, რომ აი ნებისმიერი გუნდის ჩამოყალიბებას სჭირდება პირველ რიგში მწვრთნელთა შტაბი. თუ არის ის შერჩეული, რა კრიტერიუმებით შეარჩიეთ, ვინ შედის შიგ და სამწვრთნელო შტაბის შესახებ რო უფრო ცოტა დაწვრილებით უთხრათ ჩვენ. კი ბატონო, როდესაც ვფიქრობდი ამ თემაზე, რა თქმა უნდა, ვფიქრობდი რომ უნდა ყოფილიყო საკმაოდ კვალიფიციური, გამოცდილი მწვრთნელი. ჩვენ გვყავს ახალგაზრდა ბიჭები, რომლებიც მე
ასე ვთქვათ, ჩემთან ერთად თამაშობდნენ, ჩემთან ერთად იზრდებოდნენ, ასე ვთქვათ, უბრალოდ მე ვიბერდებოდი და ისინი იზრდებოდნენ. მაგრამ ერთ-ერთი მათთაგანი არის გიორგი ცერცვაძე, ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან კარგი ახალგაზრდა, რომელიცაც სპორტისადმი ძალიან კარგი მიდრეკილება აქვს და ერთად გავდიოდით ამას ყველაფერს. ამის შემდეგ უფრო მაღალ დონეზე რო ავსოლიყავი, გვჭირდებოდა მსწავლელი, რომელთანაც ვარჯიშობდა სამი ზესტაფონელი კალათბურთელი, ეს იყო გიორგი თურქაძე, ჩვენი სანდრო მესხი, რომელიც ახლა ლიგაში თამაშობს ქუთაისში და ჩემი ბატონი აზორი ბოჯორიშვილი. და მას ვთხოვე რომ გაეწია ჩვენთვის დახმარება და ის დიდი სიამოვნებით დაგვთანხმდა და ასე ვთქვათ ავირჩიეთ. ასე რომ სამსწავლობის შტაბი არის ქუთაისელი და ზესტაფონელი. თავარი მწვრთნელის გვარი რო დავაზუსტოთ. თავარი მწვრთნელი არის ბატონი კობა კირთაძე. ეს იყო ქუთაისის მწვრთნელი ასისტენტი, დირექტორი კლუბის, როდესაც ქუთაისი გახდა საქართველოს ჩემპიონი და საკმაოდ გამოცდილი ბავშვების მწვრთნელი გახლავთ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. კოტე, აუცილებლად გვაინტერესებს შემადგენლობა გუნდის, ეყრდნობა გუნდი მთლიანად ადგილობრივებს თუ მოგიწიათ ამ ეტაპზე თქვათ ახლო რეგიონებიდანაც ჩამოყვანა? ძირითადი ბირთვი არის ესტამბოლები, 8-9 კაცი, 9 კაცია პრაქტიკულად. ეხა ყავს რამოდენიმე ქუთაისელი კალათბურთელი, გვინდა წარმოშობით ზესტაფონელი, თბილისელები, თბილისში მოღვაწე ზესტაფონელების შვილების დამატებას და ერთ-ერთი მათგანი ძალიან დიდი სიამოვნებით დაგვთანხმდა. ერთ-ერთი ასევე არის უკვე მოლაპარაკების პროცესში და ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი გუნდი შეიკრება და ის რო 9 ზესტაფონელია ამ 12-13 კაცი, ეს არის ძალიან მისასალმებელი. ამავე დროს მინდა ვთქვა და ხაზი გაუსვა იმას, რომ 2020-იანები არის მხოლოდ 5 კაცი. დანარჩენები არიან 2003, 2004 და 2005-იანიც ყავს ერთი. ეს ცოტა ისეთი რაღაცა ეხლა რო გავიგე, ხუ არ გაგვიჭირდება. იცით რა შეა საქმე? მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის დღევანდელი დღე. მე ვფიქრობ, ეს არის ჩვენ უნდა ვიფიქროთ ხვალინდელ დღეზე. გაგვიჭირდება, შეიძლება გაგვიჭირდეს კიდევაც, ჩვენთან არის სხვათა შორის 6 ქვეჯგუფია. ხო, ფორმატზეც რო ვთქვათ, ფორმატი არის ასეთი, რომ 6 ქვეჯგუფია. თითოეულ ქვეჯგუფში შედის 6 გუნდი, 5 ასე ვთქვათ, 5 შეხვედრა გვაქვს, 2 პირველი და მეორე ადგილები გადიან, შემდეგ იწყება შემდეგი ეტაპი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენთან არის სხვათა შორის ქალთა ნაკრები, გოგონათა ნაკრები, რომელთა რიგებშიდაც არის ჩვენი ასევე ზესტაფონელი, ჩვენი კესო ბარბაკაძე და მე იმედი მაქვს, რომ იქნებ რამენაირად მოახერხოთ ისე, რომ ზესტაფონში და ჩავატაროთ რამოდენიმე შეხვედრა. აი ამაზე უნდა გკითხოთ აუცილებლად. ფაქტია, რომ დღეს ზესტაფონი დიდ სპორტულ ფორუმებს მონატრებულია რიგი მიზეზების გამო. ამებს მიეძღვნება ცალკე გადაცემა, თქვენიკაც მობრძანდებით. ჩვენ გვახსოვს დიდი საფეხბურთო სპექტაკლები აქვს სამწუხაროდ, დღეს ასეა. ხვალ იმედია სხვანაირად იქნება ეს სხვა თემა, თუმცა რამდენად არის შანსი კოტე რომ აი ამ გუნდმა გაავსოს და აახმაუროს სპორტის სასახლე, რაც დღესასწაული იქნება, მე ვფიქრობ, მთლიანად მთელი ქალაქისთვის. ვინაიდან ამ ბელიგის ფორმატი მთლიანად თბილისში ტარდება და ასე ვთქვათ, განსაზღვრულია რომ მხოლოდ და მხოლოდ თბილისში ჩატარდეს. მე მქონდა ამ ასე ვთქვათ, ქვეჯგუფის და ქვეჯგუფის კი არა, ჩემპიონატის ორგანიზატორებთან თხოვნა და რბილად ვამბობ, მოთხოვნა რომ იქნებ რაიონშიც გამოვიხედოთ, იქნებ მარტო თბილისში არ იყოს ეს ყველაფერი და ეს გუნდები, რომლებიც რაიონიდან არიან, მათ მიეცეთ საშუალება, რომ ეს ქალაქშიდაც რაღაცნაირად პოპულარიზაცია იქნება. დიდის კმაყოფილებით მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი გუნდი დაგვთანხმდა ამაზე. ანუ ისინი ჩამოვლენ აქ, ხოლო ეხლა გრაფიკი როგორც კი შედგება, ამ გრაფიკში მოხდება ისე, რომ ერთ-ერთი გუნდი არის სხვათა შორის Wings-ი, რომელიც მონაწილეობს ასევე პირველ უბრალოდ ალიგაში, 2 გუნდი ყავს მეორე უბრალოდ ბელიგაში და ერთ-ერთი გუნდი არის 2004-იანი, 2005-იანები ჩვენთანაც. და ერთ-ერთი გუნდი ჩვენს ქვეჯგუფშია. და მე მაქვს მოლაპარაკება, რომ იქნებ რამენაირად გავმართოთ ზესტაფონში შეხვედრები. კოტე, ამავე თემას გავაგრძელებ. ჩვენ ვიცით, რომ საკალათბურთო მატჩების ორგანიზება, იოლი არ არის, თუმცა ისიც ვიცით, რომ ჩვენი სასახლე, სპორტის სასახლე აკმაყოფილებს, გარკვეულ მოთხოვნებს. ხო არ იქნება სამუშაოები ჩასატარებელი, ან პარკეტი ხო არ არის შესაძლებელი, ან რა გვჭირდება იმისთვის, რომ დიდ ხარჯებთან ხო არ არის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. მე
მქონდა კონსულტაციები ასევე მერის წარმომადგენლებთან, მერის ასე ვთქვათ, მერის მოადგილესთან, მერთან და რა თქმა უნდა წერეს იგეგმება მოლაქვა, ასე ვთქვათ, ამ პარკეტი არასოდეს არ გაბოშდება იქ. პარკეტი არ გაბოშდება, იქ საჭიროა ზედაპირის მოწესრიგება. დანარჩენი ყველანაირად აკმაყოფილებს ფარი, ყველაფერი სტანდარტული ფარები აბსოლუტურად თავის ტაბლოთი, თავის ყველაფრით აბსოლუტურად აკმაყოფილებს და ასეთი დარბაზი საქართველოში ძალიან ცოტაა სხვათა შორის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს მერია და ასე ვთქვათ შესაბამის სამსახურები, რომელთაც ეს ბატონი გუმა გაგოიშვილი დირექტორი ძალიან მოწადინებულია იმისათვის, რომ ეს მოილაქოს და გაკეთდეს ისე როგორც წესი და რიგია. ვფიქრობ, რომ წელს ბიუჯეტში არის ეს თანხა და მე ვფიქრობ, რომ მოილაქება და უკვე შემდგომისთვის ნახოთ უკვე რა გვექნება. კოტე, როგორც გუნდის ერთ-ერთ პერსონალს აუცილებლად უნდა შეგეკითხო. არის თქვათ ნიჭიერი ბავშვი, უნდა კალათბურთის თამაში, უნდა იგივე ხა თქვათ თამაშებსაც დაესწრება, თუ როცა გადაწყდება ეს საშინაო თამაშები რაღაცა და ალბათ ამ წამოწყების ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ პლუსი ის არის, რომ ბუმი უნდა შეიქმნას ჩვენ ქალაქის საკალათბურთო და რა უნდა ქნას ამ ბავშვმა, როგორ უნდა მივიდეს, აი ვისთან მივიდეს, ვთქვათ კალათბურთის წრეები ამ გუნდთან ერთად ვარჯიში თუ ცალკე ჯერ პატარა ასაკებიდან უნდა დაიწყოს, თუ თანამშრომლობთ აი თუნდაც პატარა ასაკებთან იგივე ზესტაფონის სპორტ სკოლაში. კი, რა თქმა უნდა, ეს ბავშვები ყველა ზესტაფონის სპორტ სკოლის აღზრდილები არიან. იქ არის ორი მწვრთნელი, ბატონი ალიკო ბარბაკაძე და ბატონი გოგილო გოგნაძე, მათ ხავთ პატარა ასაკის ბავშვები, ანუ სკოლის, ასე ვთქვათ, 8 წლის, 9 წლის, 10 წლის. ეხლა მაგალითად ორი ბავშვი, რომლებიც იქიდან, ასე ვთქვათ, შევამჩნიეთ და მოვიყვანეთ ჩვენთან, მათი აღზრდილია. მაგრამ ამას ჩემი აზრით კიდევ უფრო მეტი განვითარება ჭირდება, უფრო მეტი დახმარება, სწორედ განათლება ჭირდება. აუცილებლად ამაღლება კვალიფიკაციის, რომ არის ის A, B, C, D კატეგორიები, ეს აუცილებლად საჭიროა რა, რომელიც განათლების თვალსაზრისით წაადგება ჩვენს ბავშვებს. რა თქმა უნდა. და ერთი თემაც კიდე სანამ სხვა თემებს ჩვენ გავშლით და შევეხებით, ალბათ მნიშვნელოვანი იქნება სელექციაც მე რა კუთხით გულისხმობ, რომ ჩვენ ბევრი მაგალითი ვიცით, თუნდაც ახლა დიკემბო მუტომბო მე ვიცი რომ უბრალოდ აი არ მინდა ანალოგი გავავლინო, მაგრამ იყო უბრალოდ ის აფრიკის უდაბნოში მწყემსავდა ცხრე. ძმები ფოლები, რომლებიც ფოლები ის ხო, თუნდაც მე ვიცი რომ ბატონმა ჯამლეთ ხუხაშვილმაც არსაიდან ასე ვთქვათ მოიყვანა გიო შერმადინი. და თუ აი ესეთი რო არ დაგვეჩაგრონ, დაუშვათ არის სოფელში ბავშვი, რომელიც არის უბრალოდ მაღალი და უნდა ისწავლოს კალათბურთი და აი სელექციას თუ გაშლით რამენაირად აი სოფლები ძალიან დიდი ტერიტორია გვაქვს სიტყვაზე და ეს თქვა ძალიან მტკივნეული საკითხია, ხო? აი ძალიან მწუხვარ, ჩემი პროფესია მოგეხსენებათ, ექიმი ვარ და სულ როდესაც მეუღლესთან ერთად შემოდიან ხოლმე, სულ ვეძებ მაღალ პიროვნებებს და როდესაც მათ ვეუბნები, რომ აი ხომ არ მოიყვანთ, ხომ რაღაცნაირად აი ინდიფერენტულად არიან განწყობილები. არ სპორტს არ აქვს რაღაც განვითარების, ანუ ამ სპორტში არ არის ის, რაც შეიძლება რამაც შეიძლება ხვალდე, უფრო სწავლაზე არის და რა თქმა უნდა ისწავლონ. ჩვენ უსწავლელი და უჩქო სპორტსმენი არ ვჭირდება, მათ პირველ რიგში უნდა ისწავლონ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ადამიანები ამ სპორტის სახეობას სკეპტიკურად უყურებენ. ამავე დროს ამ ბავშვებს სწორი მიდგომა ჭირდება თავიდან. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ის მოდის ამ შენ ვარჯიშზე, ის რაღაცნაირად უნდა იყოს დაინტერესებული, რომ განვითარდება, უფრო უკეთესი იქნება ხვალ. და არა დღეს და უნდა ისწავლოს მუდმივად. ამას რა თქმა უნდა სხვანაირი მიდგომა ჭირდება და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ ესეთი ნიჭიერი ბავშვები და მაღალი ბავშვები ჩვენთან მოვიყვანოთ და ვავარჯიშოთ. სხვათა შორის სიმაღლეზე ჩამოვარდა სიტყვა და რამდენად მაღალი გუნდი ვართ ზოგადად, იმიტომ რომ რაღაც არის რომ საქართველოში ბოლო დროს თითქოს არის აზრი რომ იცი და მაღლები ნაკლებად მოდიან და ზოგადად თქვენ გუნდში სიმაღლესთან დაკავშირებით როგორ არის? ესეთი ძალიან მაღალი კალათბურთელი არ ყავს, მაგრამ 1.90 სანტიმეტრიანი სარალიძე ყავს. რომელიც მართლაც ძალიან კარგი ბიჭია, 2003-იანია. ასევე ყავს ორი ეს პატარა ბავშვები, რომლებიც 2004-2005-იანები, ვფიქრობ, რომ გაიზრდებიან ისინი. ის ცენტრი, რომელზეც ვლაპარაკობ და რომელიც მართლა ვეძებენ ნამდვილად და როგორც იქნა ორი ბიჭი მოვძებნე, ერთი არის 1.90, ერთი არის 1.93. მათი დახმარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გამთამაშებლები ყავს პრინციპში პირველი ნომერი, მეორე ნომერი ძალიან კაი ბავშვები არიან, მაგრამ
ცენტრის გარეშე კალათბურთის მოგება დღეს შეუძლებელია. სიმაღლეში თუ ფარს აგებ. ჩვენი ავადმყოფობა იყოს. თუ რამეს ვაგებდით ჩვენ, ყოველთვის ვაგებდით ფარს. ფარი და კოდე მე ვიცი რომ ამ გუნდში ასპარეზობს მე არ უსვამ იმიტომ ხას რომ თქვენი შვილია აზორ ბოჭორიშვილი რომელიც აქვს საზღვარგარეთ ასპარეზობის გამოცდილება ჩვენ ვადევნებდით მის კარიერას თვალს ტარტუს უნივერსიტეტის გუნდში სადაც ის საკმაოდ მაღალ დონეზე თამაშობდა აზორზეც რო თქვა და კიდე ხო არ გვყავს ისეთი ბიჭები ვინც თქვა რაღაც დონეზე გასული იყო ქვეყნიდან და მოხდა მათი თუ არა ასეთი არ აქვს თუმცა ანზორი და სარალიძე თამაშობდნენ მაგალითად ბელიგა ნათამაშები აქვს ანზორს ნათამაშები აქვს ალიგა მაგრამ ძალიან პატარა ასაკში როცა თავის უფროსებთან ერთად თამაშობდა ტარტუს უნივერსიტეტის გუნდში იყო ჯერ შემდეგ ტარტუს კალების გუნდში იყო ერთი წელიწადი პრაქტიკულად და ნუ მე ვიტყოდი რომ ბოლო კალათბურთელი არ ყოფილა ასე ვთქვათ კოტე შეკითხვა რომლის დასმასაც გვაიძულებს ქართული რეალობა, თუმცა მე წინასწარ ვიცი თქვენი პასუხი, იმიტომ რომ მიდგომა ვიცი თქვენი ზოგადად სპორტის მიმართ. თქვენ გაკვრით ამაზე ისაუბრეთ წერა, თუმცა ჩვენ იმდენად შეშინებულები ვართ, ასე ვთქვათ, 6 თვიანი და 1 წლიანი გუნდების სინდრომით, რომ აუცილებლად უნდა ვკითხოთ, დროს რამდენად გაუძლებს ეს ყველაფერი. ვერ გეტყვით, აი ეს არის მე კიდევ გავიმეორებ და ხას გავუსვა, რომ ამ ხნის მანძილზე გუნდი საქართველოს ჩემპიონატზე არ გამოსულა. მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, რაც მე აქ ვარ 26 წელიწადია და ეხლა თუ ჩვენ, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებს ჩვენსკენ მოვიზიდავთ ამით, მე ამის იმედი მაქვს. ეს ბავშვები ხვალსა სწავლიან რა, ჯერჯერობით აქ არიან, სკოლაში სწავლობენ და იმ სკოლიდანაც უნდა იყოს, სკოლებიდანაც უნდა იყოს. იმ ფიზკულტურა აღარ ყოფილა, ეხლა სპორტი არის, სპორტის მასწავლებიდანაც უნდა იყოს რაღაც დაინტერესება, ძებნა კალათბურთელებისა. ჩვენ ყავდა ორი ბიჭი, ორი ახალგაზრდა 2001-იანები, რომლებიც იყვნენ 2 მეტრი და 2 სანტიმეტრი. 2 მეტრი და 2 სანტიმეტრი, ერთი იყო კვალიდან, ერთი იყო სვიდიდან. და დაიკარგნენ. სამწუხაროდ დაიკარგნენ, იმიტომ რომ რაღაცნაირად, ესე იგი, იქ ოჯახისდან სიარული რაღაცნაირად, ესე იგი, პერსპექტივის დაუნახაობა. სამწუხაროდ მათ კალათბურთი თავიდან არ იცოდნენ, მაგრამ შეიძლებოდა მათი ასე ვთქვათ გამოთლა. მე მგონი თუ ისინი დაბრუნებას მოინდომებენ და ეხლა უკვე ისინი ერთი სტუდენტია, რამდენადაც ვიცი და მეორე სამწუხაროდ საერთოდ დაიკარგა. საერთოდ ვერ ვხედავ, ქალაქშიც ვერ ვხედავ სამწუხაროდ. და რომ მივჩერებოდი რომ ესენი იყვნენ ძალიან კარგი ბიჭები, მინდოდა რომ ჩვენთან ყოფილიყვნენ, მაგრამ თანდათანობით დამეკარგნენ ეს ბავშვები. სანამ ჩვენ საშინაო მატჩების თემას გადავჭრით, სად მოგვიწევს თამაში, სად არის თბილისში? ყველა თამაში ტარდება მაღლივთან, ასე ვთქვათ, სპორტის კომპლექსში. რამდენადაც ვიცი, კორბუში ტარდება ეს თამაშები და როდესაც გრაფიკი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ მას გავასაჯაროებთ და იმედი მაქვს, რომ ზესტაფონელი ყოფილი კალათბურთელები, რომლებიც ჩემთან ერთად მოდიოდნენ, ეს ჩემი, ასე ვთქვათ, მოსწავლეები, მოვლენ და გვიგულ შემატკივრებენ თბილისში. მეც მიგულე თქვენ გვერდით და შემდეგი თემა, რომელიც ასევე ძალიან დიდ ინტერესს იწვევს, ზესტაფონს მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში პირველად ეყოლება გუნდი საკალათბურთო ბელიგაში რომელიც არის მარტივ ენაზე რო ვთქვათ უმაღლესის ქვედა დივიზიონის საკალათბურთო სადაც ეხა მე ძალიან მინდა მოკლედ გავმარტო რომ იოლი არ არის თამაში ამერიკელებით გადაძეძგილია მთელი გუნდები და ძალიან დიდი კონკურენცია საქართველოს დონეზე რომ ეს არის გადასასვლელი ტურნირი უმაღლეს ლიგაში და აი ამ გუნდის შესახებაც მინდა გკითხოთ. მე ვიცი რომ გარკვეული ინფორმაცია გაქვთ ალბათ ზესტაფონელ გულშემატკივარსაც აინტერესებს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს იმხელა რაღაცა, რომ ცოტა მეტი საინფორმაციო მხარდაჭერა, ცოტა მეტი ასე ვთქვათ, უნდა გამოვიყენო ინგლისურს, პიარი ჭირდება ამ ამბავს, ანუ რა ხდება იმ გუნდში, როგორ არის დაკომპლექტებული ზოგადად აი სამწვრთნელო შტაბზეც მინდა გკითხოთ და ყველაფერი აი ამის თაობაზე და მე გავაგზავნე. ძალიან საინტერესო დამთხევაა, რომ წელს ესე იგი დაემთხვა ალიგაში გუნდი ზესტაფონის სახელით და U18-ში, ასე ვთქვათ, ანუ მომოვა. მე ვიცნობ მათ დირექტორს, ეს არის, არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი თავგადამკვდარი ვედრებით ხოლმე ერთმანეთს რა უკეთესად გამოგვივა, მაგრამ ვფიქრობ, რომ საერთო საქმე გამოვა. ეს არის ბატონი გელა კვეტენაძე. ეს არის ადამიანი, რომელიც არ ვიცი, ალბათ სულდგმულობს კალათბურთით და მისი შვილი
გიგა კვედენაძე იყო საქართველოს ნაკრებში, ეს თავად კალათბურთის სოხუმში მე მახსოვს. დიახ, ეხლაც თამაშობს გუნდში და თორნიკე შენგელიას თაობა ასევე მისი ასე ვთქვათ ბიძადიშვილი არიან, ასე ვთქვათ, დიკა გაბელია, რომელიც არის მართლაც არ ვიცი, ყველასთვის საყვარელი ადამიანი. აი ეს შეკრება არის, ასე ვთქვათ, რომელმაც გააკეთა ეს გუნდი. რაც შეეხება მწვრთნელთა სტაფს, ეს არის ბატონი ნუგზარჭეიშვილი, ცნობილია საკალათბურთოში, ხოლო ერთ-ერთი მწვრთნელი არის ნიკოლოზ ქიტიშვილი. ნიკაც ქიტიშვილის დასაქმება კალათბურთელი, რომელმაც NBA-ში ითამაშა, რომელიც იყო დრაფტის ძალიან მაღალი პიკი და რომელიც, არ ვიცი, ისტორია ჩვენი კალათბურთის, მართალი ახალი, მაგრამ მაინც ისტორია და უამრავი კარგი მატჩით საქართველოს ნაკრებში. NBA-ს დიდი გამოცდილება. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია ერთმანეთთან. ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად თუ ეხლა ეს საქმე ნელა-ნელა განვითარდა და ასე ვთქვათ, ვფიქრობ, რომ ერთმანეთთან ძალიან კარგი ზუსტად ეს მინდა კითხოთ. თქვათ გაქვს საპასუხისმგებლო თამაშები, რა თქმა უნდა, იქნება ასეთი გუნდის უახლოეს ცხოვრებაში და ხო არ შეიძლება ვთქვათ, რომ აი თქვათ ყავთ ახალგაზრდა კალათბურთელი, რაღაცა იქ არ არის თამაში დაიმატონ, ან თუნდაც ერთობლივი ვარჯიში აქედან მიავლინონ რაღაცა ესეთი. რაც დავასახელე ერთ-ერთი კალათბურთელი. არის ამ ზესტაფონის გუნდის ეს ორივე იქ ვარჯიშობს. და ერთ-ერთი არის 2002-იანი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ასე ვთქვათ დავიმატოთ და ვფიქრობ რომ ეს გამოგვივა და უკვე დარეგისტრირებულია ჩვენ გუნდში. ძალიან კარგი. აქედან ახლა თუ ვინმეს ბატონი ჭეიშვილი აღმოაჩენს ჩვენ არ დააკავებთ. შეხედა მე ნამდვილად არ დავაკავებ. არის საუბარი იმაზე რომ ნუ პირველი ნომერი ახლა ანზორია და არის რაღაც საუბარი იმაზე რომ შეიძლება რაღაც ინჯები რაღაცა რომ დუ მოეწონება და არავის მამობით და შვილობით და ამით მე არასოდეს არ ვაფასებ სპორტსმენობას თუ ის თავის თავს წარმოაჩენს და აჩვენებს რომ შეუძლია კალათბურთელს ახალგაზრდას პერსპექტიულს და მithumetes ტალანტს არავინ არ დაგარქავს დღეს და არავინ არ ყველა ეცდება მაქსიმალურად რაც შეიძლება თავისთან ახლოს ყავდეს ასე რომ ეს ნახოთ მომავლის პერსპექტივაა ზუსტად ვერ გეტყვით. კოტე თქვენი წამოწყება იმდენად კარგია, იმდენად მისასალმებელია რომ პირველ წელს მე მაინც გონია რომ ჩვენ არ უნდა ჩავიციკლოთ ასე ვთქვათ შედეგზე. თუმცა მეორე მხარეა სპორტს ყოველთვის უხდება გამარჯვება და თქვენ იმიტომ შეეჭიდეთ ამას რომ რა თქმა უნდა იმედი გვაქვს აი რომ თქვენ დაახლოებით იცით ძალთა თანაფარდობა იმ ლიგაში სადაც გიწევთ თამაში. რისთვის შეიძლება რომ გუნდმა გაიბრძოლოს წელს? ეხლა ძალიან საინტერესოა ეს სხვადასხვა მე რატო შევეჭიდი ამას ძალიან ასე ვთქვათ გამოცდილება ეს ბავშვები ორი ჩვენი ბავშვი სამი ბავშვი თამაშობდა ამბროლაურის რაჭაში რომელიც მონაწილეობას ღებულობდა მუნიციპალიტეტი აფინანსებდა ამას ყველაფერს მონაწილეობას ღებულობდა შარშანწინ და შარშან ბელიგაში და როდესაც ანზორი და სარალიძე თამაშობდნენ იქ გუნდმა გადალახა პლეი-ოფში გავიდა. ჯგუფი დაძლია აბსოლუტურად და გავიდა მეოთხე ადგილზე. შესანიშნავი შანსი მაგარი შედეგია. მესამე ადგილზე გასვლის შესანიშნავი შანსი გონდა, მაგრამ რაღაც ძალიან გულუბრყვილო შეცდომებით. ასე ვთქვათ, წააგეს ის მნიშვნელოვანი თამაში სხვადასხვა იგივე ვინგსთან და სამწუხაროდ ესე ვთქვათ დაიკავეს მეოთხე ადგილი. ძალიან კარგი ასე ვთქვათ სტაფი იყო იქ ასე მეტრეველი დარახველიძე ჩვენი გიორგი რომელიც არის არ ვიცი ალბათ ერთ-ერთი ფანატიკოსი ასევე ამ კალათბურთისა რომელიც ჩვენთან ერთად გადიოდა ამას ყველაფერს და სამწუხაროდ წელს უკვე გუნდი აღარ ყავთ ამბროლაუში ანუ ეს ბავშვები ასე ვთქვათ წავიდნენ სკოლა სამთავრებენ აბიტურიენტები არიან და უკვე მომავალი თაობამ ვეღარ მოასწრო ასე ვთქვათ წამოწევა. აი ეს ასე ვთქვათ წვეტა არ უნდა იყოს. უნდა იყოს მუდმივად. ალბათ ჩვენი ერთ-ერთი საზრუნავი ზუსტად ეს უნდა იყოს რომ ჩვენ წვეტა მიზანი ეს არის რომ წვეტა არ იყოს და გუნდი იყოს ასე ვთქვათ ისა რა ქვია ასე ვთქვათ განვითარებადი. ბატონი მახარე მაქსიმალურად ცდილობს რომ ჩვენ გვერდში იყოს და ვფიქრობ რომ რა ვიცი, ნახოთ წელს რა შედეგებს მოგვიდა და თუ გაყოფილი იქნება, შემდეგ გავაგრძელებთ. რა თქმა უნდა. ფორმატი როგორ არის? კოდე რამდენი გუნდი გადადის ალიგაში გადასვლა მიზანი? არა, ეს არის ბელიგის გამარჯვებულები და მე უკვე შეიძლება ასე ვთქვათ იყოს რაღაც ფორმატი. ზუსტად ჯერჯერობით გადასვლის არ არის. თუ გააქვს შენ იმის პერსპექტივა და ყავს ზედი გუნდი რომ გააკაჩო იქ ასე ვთქვათ სლოგანს ვიხვალ ასე ვთქვათ სლენგს ვიხვალ ანუ ეს ნიშნავს იმას
იმას, რომ პრაქტიკულად ძლიერი გუნდი უნდა ყავდეს. ამიტომ ახლა იქ არიან Hyundai, ეს არის Dinamo, ეს არის ასე ვთქვათ Orbi, ეს არის მართვე, მართვეს აკადემიაც. მართვეს ყავს მაგალითად კალაბურთელი 2002-იან, რომელიც არის 2 მეტრი და 10 სანტიმეტრი. ეხლა როგორ გინდა შენ ამ კალაბურთელს ასე თუ ცენტრი არ ყავს რამენა რაღაცაერად ონიანია სხვადასხვა გვარად ძალიან კარგი ბიჭია და ძალიან პერსპექტიული. თუმცა აი კიდევ ვიმეორებ. აი ეს ზესტაფონის ასე ვთქვათ შესვლა ფიქრობ რომ რაიონებისთვისაც აი ჩვენთან ერთად არის მაგალითად ერთად არა სხვა ქვეჯგუფში არის ხონი და რუსთავი. ჩვენი ქვეჯგუფის შემადგენლობა როგორია? ჩვენი ქვეჯგუფში არის რუსთავი, არის ვინქსი, არის ვარ ჩვენ და ორი თბილისის გუნდია. და პლეი-ოფისთვის რა გჭირდება, ესე იგი ჩვენ გჭირდება მეორე ადგილზე გასვლა ყველაზე მინიმუმია. პირველი მეორე ადგილი რუსთავს როგორც ვიცი ყავს ძლიერი გუნდი, დანარჩენები თანაბარი არის. რუსთავს როგორც მოგეხსენებათ, ყოველთვის ძლიერი გუნდი ყავდა ბავშვებიდან და ახლაც უმაღლეს ლიგაში ყავს გუნდი. ამიტომ ვფიქრობ რომ რაღაც შანსი გვაქვს იმისა, რომ გადავლახოთ ეს პლეი-ოფი. ეხლა ეს შიდა სამზარეულოს საკითხია, მაგრამ გულშემატკივრებს ესეც დაინტერესებს, იმიტომ რომ თქვათ, აი ბავშვის პერსპექტივის მხრივ თქვათ, დაფიქრდა კაცი რომ მივიყვანე კალათბურთზე, მე როგორ ივლიან თამაშებზე რაღაც. იქ ეხლა თბილისში ჩადიხარ თამაშის დღეს ალბათ, ხო? ჯერჯერობით ასეთი გეგმა გვაქვს. სხვა გეგმა არა გვაქვს. ნახოთ ჯერ გრაფიკი როგორ იქნება. გრაფიკი ჩვენ მათ ვუთხარით რომ რა თქმა უნდა თამაშები დღის მეორე ნახევარში, იმიტომ რომ დილიდან ასე ბავშვების ესე გასვლა ცოტა დაიღლებიან და ამჟამად წინა დღეს თუ დილას 11 საათზე იქნა მაშინ იზოლებული გავხდებოდა წინა დღეს და დავაბინაო და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ხარჯებთან და ნახოთ ჯერჯერობით არ ვიცით გრაფიკი როგორი იქნება. რა თქმა უნდა. კოტე, მე მგონი ამომწურავად ვისაუბრეთ, უბრალოდ დარჩა ერთი თემა, რომელსაც გვერდს ნამდვილად ვერ აუვლით. ამას მერე ჩვენ სპეციალურ გადაცემასაც მივუძღვით, უბრალოდ დღესაც თემა იმხელა სიღრმისეულია და ისეთი მნიშვნელოვანია, რომ მე არ მინდა ისე წახვიდეთ აქედან, რომ თქვენი აზრი არ მოვისმინო ამის თაობაზე. ევრობასკეტის მასპინძლობისთვის ვემზადებით, გვაქვს დიდი იმედები. ერთ-ერთი ჯგუფი თბილისში იქნება, რა თქმა უნდა, ეს იქნება დიდი დღესასწაული და თან ველოდებით ამ ნაკრების შედეგსაც, მიუხედავად იმისა, რომ ზაზა აღარ ყავს, ზოგი მარკოვიშვილი აღარ ყავს, დაუშვათ ნაკრებში, მაგრამ არ თამაშობს, ხო. და რას ფიქრობთ აი ევრობასკეტის წინ, ასე ვთქვათ, როგორ ხართ განწყობილი და მინდა გკითხოთ ერთი, ასე ვთქვათ, პრობლემის შესახებ. ხო არ გონიათ, აი მე როგორც აი კალათბურთის რიგით მოყვარულს, რომელიც უყურებს ძალიან ხშირად კალათბურთს, სადღაც მეჩვენება, რომ დანარჩენი მწვრთნელის საქმე ყველაფერი შეიძლება ესეც, მაგრამ სადღაც მეჩვენება, რომ ჩვენი ამერიკელი ჯენინგი ბოლო დროს ბასკონიას თამაშებს მე უყურებ სისტემატურად და ცოტა არ მომწონს ამოვარდნილი. ხო არ გეჩვენებათ, რომ ახალი ამერიკელიც არის საჭირო, თქვა. რა თქმა უნდა, ეს ისეთი თემაა, რომელიც რა თქმა უნდა სამწუხარო შტაბის გადაწყვეტილებაა, მაგრამ ჩვენ გვყავს ალბათ მე ვთვლი რომ ევროპაში ერთ-ერთი უძლიერესი ტანდემი შენგელია შერმადინის გოთხით დუეტი. ეხლა რა თქმა უნდა რომ გამთამაშებელი და პირველი ნომერი საჭიროა, ამაზე ორიაზე არსებობს. მე ვფიქრობ რომ ერთი პირველი ნომერი არ გვაწყენდა ნამდვილად კარგი მსროლელი. თუმცა რამდენად ეს ნატურალიზება შესაძლებელია დღეს, მე ზუსტად ვერ გეტყვით. ამას უნდა რა თქმა უნდა დაფიქრება. ეხლა საკალათბურთო სამხარო უკვე ისე განვითარდა და ამერიკელებში ყველა კალათბურთს თამაშობს პრაქტიკულად დავიდან ბავშვებიდან დაწყებული და რა ვიცი მე ალბათ ოღუცების თამაშობენ. ფიქრობ რომ აუცილებელია. პერსპექტივა არის. ეხლა გიო ძინცაძე მართლაც უდიდესი გამთამაშებელია და მაგრამ ალბათ ასაკი თავისაშობა და მას სვლა ჭირდება. ეს არის პასის არ ვიცი ალბათ რაღაცა პროფესორი, რომელმაც პასი იცის ბრწყინვალე. ალბათ რომელსაც კიდე მეტი შეეძლო ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, ახლა კატარში არაბეთში თამაშობს და რა თქმა უნდა იქ არის მეორე კალათბურთელი მიშა ბერიშვილი კი რომელიც არის ასევე მსროლელი, მაგრამ გამთამაშებელი მაინც მე ვფიქრობ რომ აუცილებელი იქნებოდა ერთი მსროლელი კალათბურთელი. ერთი შეკითხვაც და მეც აღარ გადაგლით თქვენი გრაფიკიდან გამომდინარე, აი ჩვენ ახლა ბევრი ვისაუბრეთ ბავშვთა კალათბურთზე. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა უშუალოდ ამერიკის მოდელი, თქვათ მეტჯერ თქვათ მეტად განგვეხილა და ამის დროც მოვა, როცა თქვათ კალათბურთს მიეძღვნება გადაცემა. თუმცა მე ვიცი მე მინდა გკითხოთ იმის თაობაზე, რაც თქვენთვის აი ძალიან ახლობელი და შინაურია, როცა ბავშვთა კალათბურთს ეხება საქმე, მე მგონი ბალტიისპირელების სამაგალითოდ არიან
არიან ზოგადად თავისი ტალანტების გაზრდით. ესე იგი პრაქტიკულად ეს ბავშვების წვეტა როგორც ასეთი აი ასაკობრივი ჯგუფების არ ხდება. ანუ ეს ასაკობრივი ჯგუფები ღებულობენ მონაწილეობას სხვადასხვა შეჯიბრებებში და რაც მთავარია იღებენ გამოცდილებას. და მათ შიში იმისა რომ ვიღაცას ეთამაშებიან აღარა ზოგადად ნაგებენ შეიძლება ბევრი გული ჩერდო რა თქმა უნდა უბრალოდ ეჩვევიან ეხლა როდესაც ეთამაშები არა თქვა შენი ქალაქ შენი სხვა ქალაქ შენი ქვეყნის სხვა ქალაქის გუნდს და არამედ ეთამაშები თქვა სერბეთის გუნდებს ეთამაშები ლიტვის გუნდებს აი კიდევ მეორე მარჩულიონის საბონისი ჩემი ხნის არიან 1960 წელს არიან დაბადებული მათ ორივე სკოლა შექმნა მაგალითად ერთმა გაუნაში ერთმა ვილნიუსში და ერთმანეთთან ძალიან დიდი ჯახი და ამიტომაც შარუნას მარჯვენა ხო, არა, საბუნის აკადემიაში რამდენიმე ქართველიც იყო, მე ვიცი ბავშვი. იყო, მაგრამ აი ხო ხედავთ, აი ხო ვერ, მაინც ვერ არა. ისინი უკვე თავიდანვე უკვე 5-6 წლიდან მიდიან და თამაშობენ და ასწავლიან უკვე ლიტველი ჩამოყალიბებული სპეციალისტები, ესტონელი ჩამოყალიბებული სპეციალისტები და ამას დიდი მნიშვნელობა. ეხლა ჩემი ანზორის მწვრთნელი უკვე მიდიოდა ევროპაში, რომ გაევლო აკვალიფიკაცია. ესე იგი, პრაქტიკულად ახალგაზრდა ბიჭი 28 წლის უკვე მიდიოდა ძალიან მაღალ დონეზე. ამიტომ ეს გვაკლია ჩვენ, სწავლა გვაკლია, სწავლა გვინდა. კოტე, მე მინდა დიდი მადლობა გითხრა სტუდიაში მოსვლისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი გადაცემა ერთ აგურს მაინც დადებს იმ კარგ საქმეში, რასაც ქვია ზესტაფონში კალათბურთის პოპულარიზაციის საქმე. ველოდებით თქვენ კარგ თამაშებს. და რა თქმა უნდა ველოდებით სავსე სპორტის სასახლე ზესტაფონში. მე მედია ტელევიზია არგოს გააშუქებს, მეტობდეს მინდა მიულოცო მას სილკ ნეტზე, ასე ვთქვათ, დარეგისტრირება. დიდი მადლობა თქვენ. მართალია, ჩვენი გადაცემის მთავარი თემა დღეს იყო კალათბურთი, მაგრამ სპორტული ტოქ-შოუს ბოლოს აუცილებლად შევეხებით საფეხბურთო თემასაც. დღეს კვირაა, უქმე დღეა, შეგვიძლია ფეხბურთებს ჩაუჯდეთ საღამოს, ვისიამოვნოთ ფეხბურთებით და გვაქვს ისეთი თამაშები, რომელთაც ქერაც მე ვფიქრობ, რომ გულშემატკივარს ძალიან დააინტერესებს. ორიოდე სიტყვას მეც ვიტყვი ჩემ აზრს ამ გამორჩეული თამაშების შესახებ, რომელსაც რა თქმა უნდა გულშემატკივარი დიდი ინტერესით ელოდება. უდიდეს ინტერესს იწვევს ჟოზე მაურინიოსა და პეპ გვარდიოლას უშუალო დუელი. ეს არის ორი მწვრთნელი, რომელიც ერთმანეთის მიმართ ყოველთვის უდიდესი სპორტული, ასე ვთქვათ, მტრობით არის განწყობილი და ამის დასტური არის თუნდაც მათი უშუალო შეხვედრები ბარსელონასა და რეალის მთავარი მწვრთნელის პოსტზე, როცა მოგეხსენება ჟოზე რეალს ხელმძღვანელობდა პეპი კიდე ბარსელონას მთავარი მწვრთნელი გახდათ. მართალია არ არის ჰარი კეინი, თუმცა ტოტენჰემი მაინც უტევს და მას ყავს შეტევის ხარში ისეთ შემსრულებლები, რომლებსაც შეუძლიათ გატანა. და სიტი კიდე თავისთავად ამ გუნდის სათამაშო სქემებს და მოდელს ალბათ ახსნა არ სჭირდება. გვარდიოლამ არ იცის სხვა ფეხბურთი თუ არა შეტევა და მოკლედ გოლების და შეტევის მოლოდინი მაქვს ამ თამაში. ისევე როგორც ჰოლანდიური სუპერკლასიკო შედგება ერთმანეთის წინააღმდეგ აიაქსი და პსვ წარდგებიან. ჩემი აზრით აიაქსი ის ერთ-ერთი გამონაკლისია, რის გამოც გვიყვარს თანამედროვე ფეხბურთი. ასეთ მაღალი განცხადების საფუძველს მე მაძლევს ამსტერდამული გრანდის მიერ ნაჩვენები, ბოლოდროინდელი თამაშები, მით უმეტეს უფრო მეტად გასული სეზონის თამაშები, მართალია წელს იყო პატარა ჩავარდნა, თუმცა გუნდს შემტევი გეზისთვის ნამდვილად არ უღალატია და მე რომ მკითხოთ, ის დღეს ყველაზე შემტევი გუნდია ევროპაში. რა თქმა უნდა, დაძაბულობა ამ თამაშს არ მოხდება, PSV-საც აქვს თავის ამბიციები და ბოლოს და ბოლოს ეს არის ორი ჰოლანდიური დიდი გუნდის დაპირისპირება, რომლისათვისაც თვალის მიდევნება ნამდვილად ღირს. ასევე გვიანის ბოლო მატჩია ბარსელონას მონაწილეობით, სადაც ის ლევანტეს ეთამაშება, დესერტივით დავიტოვოთ, ბევრისთვის საყვარელი გუნდის თამაში. ძალიან რთულია საუბარი იმაზე, რამდენად არის კიკე სეტიენი ისეთი მწვრთნელი, რომელიც ბარსელონასთვის არის დგამოჭრილი. მე ჩემი აზრი მაქვს ამ მწვრთნელის შესახებ, ვადევნებდი რამის მოღვაწეობას თვალს ბეტისშიც, ლას პალმასშიც. ეს არის მწვრთნელი, რომლის გაწვრთნილი გუნდებიც გამუდმებით ფლობენ ბურთს, თუმცა კითხვები ნამდვილად მექნებოდა იდეებთან დაკავშირებით, რასაც ქვია თამაშის გამწვავება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ მაინც ალბათ მწვრთნელის შეფასება 2-3 თამაშით არ შეიძლება, თუმცა სეტიენის მიმართ მაინც ისმის კრიტიკა და მას უკვე მოხვდა პირველი
კრიტიკული ისრები, რასაც ვერ აცდება ერთ-ერთი ბარსელონას მწვრთნელი ალბათ, როგორც არ უნდა ითამაშოს ამ გუნდმა გვარდიოლას პოკ შემდეგ. და მე მიმაჩნია, რომ ძალიან საინტერესო იქნება თვითონ ამ კიდევ ერთი მატჩის ხილვა ამ ახალი ბარსელონას, სადაც ალბათ ახალი გმირები გამოვლენ წინა პლანზე და სადაც ახალი ეპოქა უნდა დაიწყოს თავისთავად, იმიტომ რომ გასაგებია ჩავი ინიესტა აღარ არიან, მესისაც ასაკი ემატება, არ აკდება, თუმცა იგი ისევ დიდებულია, მაგრამ რამდენად არის ეტიენი ის მწვრთნელი, რომელიც დაიწყებს ახალ ეპოქას, ზოგადად ეგ არის კითხვის ნიშნის ქვეშ ჩემთვის, თორემ ბარსელონა რო განახლებას ვერ აცდება და უკვე მიდის, კარგახანია ჩავის და ინიესტას წასვლის შემდეგ, ამ გუნდში პროცესები ეს განახლებისკენ უნდა წავიდეს ყოველ შემთხვევაში, ეს ფაქტია. ყოველ შემთხვევაში ბარსელონა ის იმხელას აჯილდა უქვა, რომ მის ყველა გამოჩენას ეკრანზე ჩვენ უდიდესი ინტერესით ველოდებით და ასე ვთქვათ, დესერტად, ჩაროზად გნებავთ ეს თამაში აუცილებლად უნდა ვნახოთ ჩვენ და შესაბამისი დასკვნები გავაკეთოთ. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, იცხოვრეთ სპორტით, ისიამოვნოთ სპორტით, გვიყურეთ. უყურეთ ჩვენ გადაცემას 45 წუთი ალეკო კაკაურიძესთან ერთად.